აქ რო შემოდივარ ფერმაში, ვიწყებ სიმღერას. აი ვაჭმე, ხო დავუშვათ 1 საათი უნდა მოვუარო. უცბად დავიწყებ რაღაც სიმღერას და მერე მიხვდები ხოლმე თურმე მღერი. აი თვითონ ჩამჯდარია სულში და გულში სიმღერა. სახელმწიფო კაპელის მომღერალი ვიყავი წლების განმავლობაში. მუშაობდი კონსერვატორიაშიც, რამოდენიმე დაახლოებით 17 წელიწადი. გალოვდი სიონში, გალოვდი ქაშვეთში და მღეროდი უნივერსიტეტის ანსამბლში. ეს არის ჩემი პროფესია ძირითადად, მაგრამ მეორე პროფესია შევითვისებ, მე თვითონ მაინტერესებდა მებოცრეობა და უკვე 20 წელიწადია ცოტა მეტი რომ მოვკიდი ამ საქმეს ხელი და მებოცრეობის წარმატებული ფერმა მაქვს თბილისში და ვაწარმოებ ჯიშების გამოყვანას ასე რომ თქვა და მე ამ ჯიშებს ჩემგან მიყავთ ხალხს და ამრავლებენ. დაახლოებით 20-21 წლის წინ ესე ვიჯექი ჩემთვის. ასე იდეა მომივიდა რომ დიდი ჯიშის ბოცვერი მინდოდა. ერთი ბოცვრიდან დავიწყე ამათი მომრავლება და მე ნელა-ნელა ბევრი სხვადასხვა ჯიშები აღმოაჩინე და მე დავიწყე ასე რომ ვთქვათ უცხო ქვეყნებიდან შემოყვანა ამ ბოცვრების. ეს გერმანული ბოცვერი არის ყველაზე დიდი ჯიშის ბოცვერი, აი ამაზე დიდი არც ერთი ჯიში აღარ იძდება, ესენი იძდებიან 8, 9, 11 კილოზე ადიან, ძალიან დიდები არიან თავისი სტრუქტურით დაგებულებით. ხასიათი აქვს ყველა ბოცვას ინდივიდუალური. რომ შემოვდივარ დილით, ვიწყებ ლაპარაკს შორიდან, რომ ჩემი ხმა გაიგონ, არ შეეშინეთ. ესენი არიან შიშარა ცხოველი და უცბად რომ შემოხვიდე, დაფრთხებიან და შიშისგან დაიწყებენ თავის გალიებში სირბილს. ამას ბიჭი ქვია, დიდი ბიჭი ქვია ამით. მე მოვეფერები ხოლმე ესე, როცა დრო მაქვს. უყვარს ჩემთან ლაპარაკი და ესმის ჩემი ლაპარაკი და მისმენს ხოლმე. ან ტელეფონზე თუ ლაპარაკობ, ან ვიღაც თუ მოვიდა ჩემთან მებოცრეობა და რაღაცას მეკითხება და 1 საათი ვდგევარ და დგას და თითქოს გვისმენ. ძალიან ბევრი ადამიანია დაინტერესებული მებოცრეობით. ყოველ წელიწადს ახალ-ახალი მოყვარული ხალხი ჩნდება საქართველოში და საინტერესოა ამიტომ ბოცრებთან მუშაობა, რომ ბევრი ხალხი ინტერესდება და ბევრი ხალხის გაცნობა მიწევს ასე რომ ვთქვათ საქართველოს მასშტაბით. ღმერთმა თუ მოგცა ამისი ნიჭი და ბედნიერება, ყველა საქმე გამოდის. აი რომ დაიწყოს აზაძია მებოცრეობა გამომივა, ყველას ვეუბნები, თუ გულით მიუდგებით, გული და სწორად მიუდგებით, ყველაფერი გამოვა. გამოუსვლელი საქმე არ არსებობს. თავარია გულით მოინდომოთ.